დაიწყო თუ არა საინიციატივო ჯგუფის მიერ დაანონსებული დევნა სახელმწიფო ინსტიტუტების ხელით რაგბის კავშირში არსებული დაპირისპირება მწვავდება. Არჩეული პრეზიდენტის მომხრეები გოჩესვანიძის წინააღმდეგ საგამოძიებო პროცესის გააქტიურებას სწორედ ირაკლი აბუსერიძის მხარდაჭერას უკავშირებენ. Რაგბის კავშირის ყოფილი პრეზიდენტი დღეს მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით შესაძლო ფინანსურ დარღვევებთან დაკავშირებით დაკითხეს. Საგულშემატკივრად იყო მისული ირაკლი აბუსერიძეც, რომლის პრეზიდენტობის კანონიერება ეჭქვეში იუსტიციის სამინისტრომ დააყენა. Საინიციატივო ჯგუფი ამბობს, რომ პროცესებს ქართული ოცნების კონკრეტული კლანი მართავს. Ara să martelebrev interes, tu când stii naahmdek, gamori, scauzeți asta. Ai credit, rara, cu rara, și scauzeți asta. Mena, au de gamori, scauzeți asta. Rabbi scauzeți asta, copilii prezidenti, iar gamori, scauzeți asta, brau de bus, cam zi, ahmo, ce îndes. Finansuri, dar o vei bisce să hep, sa gero, urtier, brau de bebis, ce îndec, goce sunt în zetra sucă, gamom, zeble, bispiri, spiri, ahmo, ce îndec. Musa martis, standa strebiti, ce îndec, hep, sami sat, iz gamma, vorba și pasu, hop, da, sunt în zetra, pirda, pirda, bops, rom, es misti naahmdek, helon, urad, martului procesia. Vinme შეიძლება თქვენი უხეშად რომ თქვა განეიტრალება ჭირდებოდა ეს? თქვენ ჭირმე მე არ მინდა რომ ჩემ ფიგურას რაღაც განსაკუთრებული როლი მივანიჭო. ეხლა და თქვა რომ არიქა რაღაცა ისე წარმოადგენ. როგორც ჩანს ვიღაცისთვის წარმოადგენ რა. Ყველაფერს თავის დროზე ნათელი მოეფინება, ყველაფერს დაფარული ვერაფერი ვერ დარჩება რა. გამოძიება ერთი წელია, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის კრიტიკული დასკვნის საფუძველზე მიმდინარეობს. სვანიძის განცხადებით შემთხვევითი არ არის, რომ გამომძიებლებს ის სწორედ დღეს გაახსენდათ. ხვალ საჯარო რეესტრში მნიშვნელოვანი სხდომა უწყება ირაკლი აბუსერიძის რაგბის კავშირის პრეზიდენტთან დარეგისტრირებაზე უნდა იმსჯელოს, რაზეც მას უარი ერთხელ უკვე უთხრა. დაგეგმილია მხარდამჭერების საპროტესტო აქციაც. Am procesul și Swanidze abuserizi smogavșiria. Rugby-ul cauciși criminalistul a zăzăsit. Cuvela periaris scorat. Anu aranaieri criminaluri. Cămede pe psa adgili arconi. Mașii ras nici n-au zis. Gad sau vara udo gadat stomne biraze sau audite sam sa hure miu. Sau gadat is rikshem tchoyopshi. Zalian dichem tchoyopshi. Aras stori. Gida stori. Timpactrom gamuzi base vest saulov. Sahen tipo biujei tan gamu copili sahse bis. Harjus canoniere bis sakit. Agretwe udzavi konebe bis gandargus sakit. A ce heba კონკრეტული პირის მიმართ სამართავი დევნის დაწყების საკითხი სამ ეტაპზე მე მსგავს ინფორმაციას ვერ მოგახსენეთ უბრალოდ ვერ დაგედასტურებ და ვერც უარყო. Აუდიტის სამსახურის დასკვნაში ლაპარაკია საეჭვო პირობებით გასხვისებულ ქონებაზე, რომ რაგბის კავშირმა გოჩესვანიძის პრეზიდენტობით დეველოპერებს კორპუსების ასაშენებლად მიწის ნაკვეთები საბაზრო ფასზე ნაკლებად მიყიდა და ბიუჯეტმა იზარალა. სწორედ ეს დასკვნა გახდა შარშან რაგბის კავშირის საპრეზიდენტო არჩევნების ჩაშლის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. პირველი კი ვინც კრიტიკული დოკუმენტი სვანიძის წინააღმდეგ კომპრომატად გამოიყენა, მისი კონკურენტი ირაკლი აბუსერიძე იყო. დღეს უკვე მათ მესამე კანდიდატის ბაჩო ხურციძის წინააღმდეგ საერთო ენდა გამონახეს და აბუსერიძე სვანიძეს სასამართლოს ეწუში გულ შემატკივრობდა. ვთქვით რომ რაღაც რაღაცები სხვანაირად არის ეგრე რო ვთქვათ რა და ამიტომ პრეტენზიები აღარ გაქვს. პრეტენზიები კითხვის ნიშნები ვისთანაც იქნება და რასაც დაადგენენ იმას ყიტრის ნიშნებს და პასუხის გაცემას ყოველთვის ყველას მოვთხოვთ. ჩვენ გავერკვიეთ რა ჩვენ გვაინტერესებს და დანარჩენი დაველოდოთ ახლა გინდას გამოძიებას. დაპირისპირებულ ბანაკებს შორის დაძაბული ვითარება სპორტულ ინტერესს გასცდა. დღეს უკვე ღია პოლიტიკური ბრალდებები ისმის. ირაკლი აბუსერიძის მხარდამჭერები, რომელიც კახი კალაძის პროტეჟედ მიიჩნევა სხვა პოლიტიკურ ფრთას, მათ შორის სპორტის მინისტრს, მათი კონკურენტის ბაჩო ხურციძის ლობირებაში ადანაშაულებენ. კობახიძე, ჭიჭინაძე, კიდე ვიღაცეები რაგვარები, ჩხენკელი მინისტრი და კიდე ზემოთ არიან, ვიღაც ახლა 2-3 დღეში კიდე ახალსახელებს დაგვარებს გამოვაგდებს. ტყვია თუ დაგვატეს თავში, მხოლოდ მაგ შემთხვევაში. სხვანაირად არ გავჩერდებით. ბაჩო ხურციძემ დღეს რაგბის კავშირის თაროდან გადმოღებული საქმის შესახებ ფორმულასთან ლაპარაკი არის ურვა. განათლების და სპორტის სამინისტრო კი აბუსერიძის გუნდის ბრალდებებს აბსურდს უწოდებს.